გაიზრდება თუ არა ყურძნის ფასი კახეთში სტიქიის შედეგებსა და მოსავლის დიდი ნაწილის განადგურებას ბაზარზე ფასების ზრდა მოხვება. ასეთია ექსპერტების ვარაუდი, თუმცა სპეციალისტები მიმღები ქარხნების მონოპოლიაზე აკეთებენ აქცენტს და არ გამორიცხავენ, რომ კონკრეტული საწარმოები გლეხებს ყურძენში მაღალ ფასს მაინც არ გადაუხდიან. Kurcan'ın municipaliteti soplepşi ve nakhibim tliyana da aganat kuregulü. Gülahabı şişe benim da setkoli ve nakhi arz mamualtı zmoiz xavs naqobs. An sartı da çeset zulu gaxmes. Akhali ve nakhiz gazırda gaxarabaski minimum samet zelişçir deba. Kurcan'ın kasabarı beli 7 kilogramı çarguakne ba. Da arz sakşi musakmarı beli. Asi procent itari ganat kuregulü da. Tlevandel dğes tselski agarav çivit. Musakli oba, gülah oba. Სამწელიწადსა ვარაუდობთ. Მარტო არ დავიხოცნეთ. განადგურებულია მთელი კახეთი, არა ჩვენი გურჯაანის რაიონი განადგურებულია, თელავის რაიონი განადგურებულია და ეხლა მთავრობა რა გადაწყვეტავს? რა ვიცი? როგორ იქნება რა, როგორ მიიღებენ გავარნებში არ ვიცი. რა ვიცი, მთავრობაზეა დამოკიდებული რა ეს ფასები. Eksperti soplis meronobis saketxebshi Patagoguashvili varaudobs, rom stikhis shedegebi momavaltsis mosavaltsats aisakheba. Ik imdenad ari dazianebulo momavaltsos igi im raudenobis mosavals ver miigebs da sheileba verts miigos tu esegi shesabamis gonizebebs ar ganakhurtsilebs. Sajiro aris zalyan bevri pestitsidis gamoqeneba da sva agroteknikuli gonizebebi. Avtomaturat pas gaizdeba. Stikhis shemdeg soplis meronobis produktebze, mat shoris qurdzensa da gvinoze sabazro pasebis sagzdomis zrda amosaudneri. Tumtsa ekspertebi kveqanashi arsebul monopoliebzet saubroben da shishoben rom qurdzis mosavlis ganakhevrebis miukhedavat chambarebeli karkhnebi glekhs maghalpas maints ar gadaukhtian. Qurdznis migeba praktikulad monopolizirebulia da karkhnebi კარნახობენ ფასებს გლეხებს, მე არ გამოვრიცხავ რომ ქარხნებმა ისევ დაბალი ფასი შესთავაზონ გლეხებს მარტივი მიზეზის გამო, რომ მათ მაქსიმალური მოგება დარჩეთ. გლეხს ექნება უდიდესი პრობლემა სახელმწიფოსთან და ღვინის ქარხნებთან, რომლებიც ერთმანეთთან კარტელურ შეთანხმებაში არიან იმ თვალსაზრისით, რომ ფას ადგენს, დგება არათავისუფალი ფასი, რომელსაც გლეხი მოითხოვს, არამედ ღვინის ქარხანა სახელმწიფოსთან ერთად კარნახობს გლეხკაცს, ესე იგი. ექსპერტების სტიქიის შედეგად ქვეყნის მთლიანში და პროდუქტში სოფლის მეურნეობის წილის შემცირებას ვარაუდობენ. მათი პროგნოზით ეს მაჩვენებელი 4.5-დან 5%-ამდე დაიწევს, როცა წინა წელს სოფლის მეურნეობის წილი 9.3%-ს შეადგენდა.